მოგესალმებით ბავშვებო. ძალიან ბევრმა ბავშვმა დამისვა შეკითხვა აი ამ ორი სახის პასტელზე, რამდენად კარგია სამუშაოდ და ღირსთ არა ამ პასტელების შეძენა. შევიძინე ეს ორი პასტელი და დავხატავ, ნუ რაღაც ელემენტარულ შტრიხებს გავავლებ ფუცელზე და ნახავ ღირსთ არა ამ პასტელების ყიდვა. თვითონ პასტელები არ არის ვირადღირებული, ერთში გადავიხადე 6 და 30 აი ამ ყვითელ კოლოფიანში, ხოლო მეორეში მილანის პასტელებში გადავიხადე 8 და 95, მაგრამ ესენი შევიძინე ბიბლუსის მაღაზია ფაქსელში და მან გაცილებით ძვირია ხოლმე საკანცელარიო ნივთები და შესაბამისად სხვა საკანცელარიო მაღაზიებში შესაძლებელია კიდევ უფრო იაფად შეიძინოთ. აქვე დავამატებ, რომ მე პირადად მუშაობ ვან გოგის პასტელებით, რომლის გამოწერა შეგიძლიათ ამაზონიდან. ეს არის სწორედ ეხა სურათზე, რასაც ხედავ, ვან გოგის პასტელები. ღირებულება არის $21. ნამდვილად კარგი პასტელებია, თუმცა ხახა თუ ისე ხელმისაწვდომი, მაგრამ ვისაც გაქვთ შესაძლებლობა შეიძინოთ, ნამდვილად გავუწევ რეკომენდაციას ამ პასტელებს. აბა ნახოთ ეს პასტელები. აი ეს მილანის პასტელები, ესე რაღაც საინტერესოა და კომფორტულად გაიხსნა. ავაჭერ ზემოდან და უკვე ქვემოთ პასტელებიც გამოვა. ესეთ ჩვენი პასტელები, ეს მილანის და ესეთ ჩვენი ქრეიონსის პასტელები. ეს შევადაროთ ერთმანეთს და ნახავ რამდენად ეს ნიშანი ასე ამოლაგებული იყოს, უფრო კარგია. დავხატავ აქეთ მონაკვეთზე ამ პასტელით. ნუ სხვა შორის ვერ ვიტყვი, რომ არ მომწონს. ეხა მე ვხატავ ასევე თვითონ ფურცელიც არის ეფექტიანი და შესაბამისად რომ ვხატავ ზემოდან ეფექტები ედება. შენიერია ორივე პასტელი. შენიერად დავუშვათ რაღაცა. გადაყვანის თვალსაზრისითაც. ეხლა ამ შემთხვევაში გადავწყვეტე მთების დახატვა. თეთრი პასტელი მაინტერესებს, რამდენად იმუშავებს და რამდენად მოხერხდება თითით გადაყვანა. ეხლა ვცდი აქ დამხარეს, ვცდი აქ დამხარეს. Ну, фактически ქრეიონსის პასტელები უფრო გადადის, ვიდრე მილანის პასტელები. ნაირად ვერ მოახერხე. ეს პასტელები მერჩევნია. და ეს პასტელები უფრო იაფიანია გაცილებით. და უფრო რბილად მუშაობს ფურცელზე, ვიდრე ეს უფრო ხმელია. და მეტი დაჭერა ჭირდება, რომ ფერი მივიღოთ. ზემოდან რამდენად იქნება დაწოლა. არა, ეს პასტელი ნამდვილად ჯობია. აი თქვენ ხედავთ კიდევაც, ორივე ყავისფერი არის და ორივეთი დავხატეთ თითქმის მსგავსი ხე. და ანუ ეს უფრო უხეში და უფრო არადამყოლი პასტელი არის და ეს უფრო ბილი და ანუ ძალიან დიდი ძალდატანება არ ჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა დავხატო. ეხა ძალიან არც ვაჭერ, სულ ცოტათი ვაჭერ. მოკლედ ნამდვილად გირჩევთ ამ პასტელებს. ესეც ჩვენი პასტელები, რაც ყოველდღიური ვიდეოს თემა. დროებით.